ძირფასო მეგობრებო, ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას მათემატიკის მეხუთე კლასის სახელმძღვანელოს მიხედვით. მესამე ნაწილია, ჩვენი გაკვეთილის თემა არის ზოგიერთი სივრცული ფიგურა. ეს არის მესამე ვიდეო ამ თავის და ჩვენ უნდა განვიხილოთ კლასში საკლასო სამუშაოს ამოცანები, რუბრიკით ამოხსენით ამოცანები, მე-11 დან მე-20 ამოცანემდე, გვარც 73 გვერდზე და 74 გვერდზეც გადადის ეს ყველაფერი. ძალიან საინტერესო ცხრილი მაქვს მე აქ თქვენთვის გამზადებული, რომელსაც მე არ წავშლი ამ დანარჩენი ვიდეოების, არც ამ და არც შემდეგი ვიდეოების მსვლელობისას. ეს არის ცხრილი, რომელიც თქვენ დაგჭირდებათ. მე თქვენ ერთ-ერთ გაკვეთილზე, ერთ-ერთ ვიდეოში გითხარით, რომ აიღეთ პატარა უბის წიგნაკი, ბლოკნოტი, რვეული გადაჭერით, აი ეს ნახევარი გააკეთეთ და გეკნება თქვენ აი ესეთ პატარა ცნობარი იმ საჭირო ფორმულების, ცნებების, გამოთვლების, რომელიც ხშირად დაგჭირდებათ ამოცანების ამოხსნის დროს და რომ არ დაგავიწყდეთ და არც დაგჭირდეთ სადღაც წიგნებში ქექვა, რომ უცებ გადაშალოთ და იპოვოთ. აი ეს ცხრილი თქვენ დაგჭირდებათ. ესე იგი, სამკუთხა პირამიდა, წვერო, წიბო, წახნაგი, 4 წვერო, 6 წიბო, 4 წახნაგი. 4-კუთხა პირამიდა, 5 წვერო, 8 წიბო, 5 წახნაგი. სამკუთხა პრიზმა, 6 წვერო, 9 წიბო, 5 წახნაგი. 4-კუთხა პრიზმა, 8 წვერო, 12 წიბო, 6 წახნაგი. N-კუთხა პირამიდა და N-კუთხა პრიზმა. რას ნიშნავს N-კუთხა? N ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ნატურალური რიცხვი, ხო? ну, რა თქმა უნდა, 1 კუთხა პირამიდა არ არსებობს, მაგრამ 5 კუთხა, 6 კუთხა, 8 კუთხა, 12 კუთხა და ასე შემდეგ. N-ის ნაცვლად ჩაწერთ იმას, რაც თქვენ გაქვთ მოცემული ამოცანაში და მიიღებთ სწორ პასუხს წვეროების, წიბოების და წახნაგების რაოდენობის შესახებ. ეს არის ეილერის მათემატიკოსი ლეონარდო ეილერი, მისი შრომის შედეგი, რომელმაც თელი საინტერესო თეორიები დაწერა ამ სივრცული ფიგურების შესახებ და არა მარტო ამ დარგში მათემატიკის და ამ თემაზე ბევრი საინტერესო ნაშრომი, ნამუშევარი დაგვიტოვა ლეონარდო ეილერმა და ეს ფორმულები იყო გამოყვანილი 1752 წელს, მე არ დავსწრები ვარ, მაგრამ ასე წერია და ძალიან საინტერესო დამოკიდებულება არის წვეროების, წიბოების და წახნაგების მიმართ ურთიერთ დამოკიდებულება, რომ წვეროების რაოდენობას რომ გამოვაკლოთ წიბოების რაოდენობა და მიუმატოთ წახნაგების რაოდენობა, ყოველთვის მივიღებთ 2-ს. აი ესე ძალიან საინტერესო თვისებაა და ბევრი ამოცანის გამოყვანის დროს ჩვენ შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ. ესე იგი, ამოცანა ნომერი 11. იპოვეთ მართკუთხა პარალელეპიპედის კარკასის სიგრძე ყველა წიბოს სიგრძეთა ჯამი, ყველა წიბოს სიგრძეთა ჯამი. Ну, модит ვიპოვოთ, ხო? ჯერ модит ძალიან ისე მარტივად და აი ასე თქვა, ხელით ვიპოვოთ. მაშასე კარკასის სიგრძე, ყველა წიბოს სიგრძეთა ჯამი, ხო? ანუ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ აი მე-11 ამოცანაში ჩვენ გვაქვს მართკუთხა პარალელეპიპედი. მოდი დავხაზოთ ეს მართკუთხა პარალელეპიპედი, აი ესეთია, ხო? დაუშვათ. ესე იგი, ქვედა აი აქ არის 6, ეს არის 3, აი ეს ხაზავთ. ეხლა აქ არის 8. ეს არ ჩანს და პუნქტირით უნდა დავხაზოთ. ეს დაუშვათ არის აი ესე და ესეც არის აი ესე. ეს შევაერთოთ, ესე, ასე და აი ასე. ესე იგი, ეს არის 6 მეტრი, ეს არის 3 მეტრი, ეს არის 8 მეტრი. ესე იგი, ჩვენ ვეძებთ რას? კარკასის სიგრძეს, ანუ ყველა წიბოს სიგრძეთა ჯამს. ესე იგი, ჩვენ გვაქვს რა? 6 პლუს 8 პლუს 6 პლუს 8, 3 პლუს 8 პლუს
სამი პლუს ექვსი პლუს სამი პლუს სამი პლუს ექვსი პლუს რვა, ესე იგი გამოდის, რომ შეგვხვდება ჩვენ ოთხჯერ თითოული გვერდი, ხო, პარალელოგრამის, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი რაღაცა: 8 პლუს 6 პლუს 3, 8 პლუს 6 პლუს 3 გამრავლებული 4-ზე, ხო? ეს იქნება 14 პლუს 3 17, 17 გამრავლებული 4-ზე, ეს იქნება, ესე იგი, 68. ეს იყო ამოცანა ნომერი 11. ამოცანა ნომერი 12. სურათზე გამოსახული ფიგურებისთვის დაასახელეთ გადამკვეთი და პარალელური წახნაგების წყვილები. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ დამოუკიდებლად და დაასახელოთ ეს გადამკვეთი და პარალელური წახნაგების წყვილები. მე თქვენ ეს უკვე გასწავლეთ. მე-13 ამოცანა: სურათზე კუბის შლილია გამოსახული წყვეტილ ხაზებზე სათანადო გადაკეცვით ამ ფიგურას შეიძლება მივცეთ კუბის ფორმა. წახნაგები გადანომრილია. დაასახელეთ მიღებული კუბის პარალელური წახნაგების წყვილების ნომრები. აი, ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ, რომ აი ამ შლილისგან გამოვა აი ესეთი კუბი, ხო? აი ესეთი კუბი. ჩვენ მივხვდებით, რომ პირველს რიცხვს 1-ს, მოდით მე-13 ამოცანა ვნახოთ. მე-13 ერთიან შეესაბამება. თქვენ შეხედეთ თქვენ სახელმძღვანელოში ამ ნახაზს. მესამე, მეხუთე შეესაბამება მეექვსე, მეორე შეესაბამება მეოთხე. მე-14 ამოცანა: რა სივრცული ფიგურა შეიძლება მივიღოთ, თუ გამოვჭრით გამოსახულ ფიგურას და მას სათანადოდ გადავკეცავთ წყვეტილ ხაზებს. დაასახელეთ ამ სივრცული ფიგურის პარალელური წახნაგების წყვილების ნომრები, გადამკვეთი წახნაგების წყვილების ნომრები. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს რომ გადავკეცოთ და მე მივაწებოთ და ესე გავალამაზოთ, მივიღეთ ჩვენ აი ესეთ მართკუთხა პარალელეპიპედს და მოდით ამოვიწეროთ ახლა. მეც უყურებ ნახას, თქვენც უნდა უყუროთ, წარმოიდგინოთ და შეხედოთ ამ დახაზულ გადანომრილ გვერდებს. ესე იგი მე-14 ამოცანა: პარალელური, მოდი ესე დავწეროთ, პარალელური, პარალელური გამოდის 1 და 3, 2 და 5, 4 და 6 და გადამკვეთი, გადამკვეთი გამოდის 1 2 1 4 მერე 1 და 5 1 და 6 2 და 4 2 და 3 2 და 6 3 და 4 3 და 5 3 და 6 4 და 5 5 და 6 ხო? 1 და 2 1 და 4 აი ესე. ესე იგი, პარალელური 1 და 3, 2 და 5, 4 და 6, 1 და 2, 1 და 4, 1 და 5, 1 და 6, 2 და 4, 2 და 3, 2 და 6, 3 და 4, 3 და 5, 3 და 6, 4 და 5, 5 და 6. თუ არ გჯერათ, თქვენ თვითონ შეგიძლიათ გადაამოწმოთ და ამაში უნდა დარწმუნდეთ. იგივე ხდება მე-15 ამოცანაში. მე-15 ამოცანაში, სადაც არის მოცემული უკვე ჭრილი, რომელიც გაერთიანების შემდეგ თქვენ მოგცემთ პირამიდას და ახაც თქვენ შეგიძლიათ იგივე შეასრულოთ და ნახოთ. ოღონდ აქ პარალელური არც ერთი წახნაგი არ იქნება. იქნება ყველა გადავკვეთი და იქნება ეს წვილები სამი იმისგან შემდგარი. მე-14 კუბის ყველა წიბოს სიგრძეთა ჯამი არის 48. იპოვეთ კუბის კუბის წიბო, ხო? ჩვენ ვიცით, რომ კუბს ოთხკუთხა პრიზმა აქვს 12 ცალი წიბო. რადგან არის სიგრძეთა ჯამი 48, ჩვენ 48-ს გავყოფ 12-ზე და მივიღებთ 4-ს. ესე იგი, მე-16 ამოცანის სწორი პასუხი არის 4. მე-17 ამოცანა: კუბის ზედაპირის ფართობი არის 54 სანტიმეტრი. იპოვეთ კუბის თითოული წახნაგის ფართობი. კუბს რამდენი წახნაგი აქვს? ძალიან მაინტერესებს. კუბს აქვს 6, ხო? ესე იგი 54 უნდა გავყოთ 6-ზე და მივიღებთ 9-ს. მე-17 ამოცანის ა პუნქტის პასუხი არის 9, ხოლო კუბის წიბო რომ ვიპოვოთ 9 უნდა გავყოთ რაზე? კუბის წახნაგის ფართობი არის 9 და ესე იგი ეს არის
კვადრატი, თუ ფართობი არის 9, ესე იგი გვერდი არის 3, ხო? 3 გამრავლებული 3-ზე არის 9, ანუ ამ კუბის ციბო შესაბამისად იქნება 3. მე-17 ამოცანის B პუნქტის პასუხი არის 3. მე-18 ამოცანა ზედაპირის 1 დეციმეტრ კვადრატის მომინანქრებას 4 გრამი მინანქარი სჭირდება. რამდენი გრამი მინანქარი დასჭირდება კუბის ფორმის ღია ჭურჭლის შიგა მხრიდან მომინანქრებას, თუ მისი ციბო 2 დეციმეტრია, ხო? ანუ ჩვენ 4 უნდა გავამრავლოთ, 4 უნდა გავამრავლოთ 5-ზე, რადგან ჩვენ გვექნება, რადგან შიგნიდან მინანქარი გავუკეთოთ, ზედა სიბრტყე არ აქვს, აი ეს მას არ აქვს, ესე იგი ჩვენ 4 უნდა გავამრავლოთ 5-ზე და მივიღებთ 20, მე-18 ამოცანა, 4 გავამრავლოთ 5-ზე და მივიღებთ 20, და რადგან ჩვენ თითოულ დეციმეტრზე გვჭირდება 4 გრამი, ჩვენ ამ 20 გავამრავლებთ 4-ზე და მივიღებთ 80, ანუ 80 გრამი დაგვჭირდება იმისათვის, რომ ეს ჭურჭელი დავფაროთ მინანქრით. მე-19 ამოცანა, მართკუთხა პარალელეპიპედის ზომების სურათზეა წარმოდგენილი. 4, 6, 2. ხო? მოპირდაპირე წახნაგების ყოველი წყვილი ერთიმავე ფერითაა შეღებილი. რამდენჯერ მეტია ლურჯად შეღებილი წახნაგების ფართობი წითლად შეღებილი წახნაგების ფართობებზე, ხო? ჩვენ შეგვიძლია ეს გამოვიანგარიშოთ ძალიან მარტივად. მივიღებთ ჩვენ რომ ლურჯი საერთო ფართობი არის 48, რადგან 4-ს გავამრავლებთ 6-ზე და მივიღებთ 24-ს. 24 უნდა გავამრავლოთ 4-ზე, 2-ზე მივიღებთ 48-ს. იგივე შეეხება გვერდებს, რომელთა ზომებია ეს 2 და 4, 6 და 2, და ამოცანის პასუხად მივიღებთ ჩვენ 3-ს, რადგან ჩვენ აი ესეთი ის გამოგვივა. ნახეთ, აი ესე, რომ გაიგოთ ეს ყველაფერი. აი ესეთი ის გვაქვს. აჰა, აი ეს არაჩანს, აი ეს და აი ეს. აა, გამოდის 48. ეს არის ლურჯი, ეს არის წითელი, ეს არის მწვანე. ესე იგი ჩვენ გამოგვდის, ესე იგი 48, ანუ ლურჯი 48, წითელი 16 და მწვანე იქნება 24, ხო? ანუ ა ამოცანაზე პასუხი იქნება რა? იქნება რა თქმა უნდა 3, რადგან 48 რომ გავყოთ 16-ზე, ჩვენ მივიღებთ 3-ს. ა ამოცანის პასუხი არის 3. ბ რამდენი კვადრატული დეციმეტრით ნაკლებია წითლად შეღებილი წახნაგების ფართობი მწვანე შეღებილთა ფართობზე? ჩვენ 24-ს უნდა გამოვაკლოთ 16 და მივიღებთ ბ პუნქტის პასუხად 8-ს. და გ სულ რამდენი დეციმეტრია შეღებილი? 48 + 16 + 24 იქნება 82. აი ეს იქნება 82. და ამოცანა ნომერი 20, გაქვთ კუბი, გარეთ არის წითლად, შიგნით არის 4-4 უჯრედი შეღებილი მწვანეთ, ჩემთან მთლიან მწვანე კუბია და რაღაცას გვეკითხებიან. კუბის ყველა წახნაგი ერთნაირადაა გაფერადებული. კუბის გვერდითი ციბო არის 12, რამდენი კვადრატული სანტიმეტრი არის გაფერადებული წითლად? ნუ 12 მოდით გავამრავლოთ 9-ზე, იმიტომ რომ 9 ცალია, ხო? მივიღებთ ჩვენ რამდენს 108-ს და ესეთი არის 6 ცალი. 108 გავამრავლოთ 16-ზე იქნება, ესე იგი აი ესეთი ფორმულა გვექნება, ხო? წითლად 12 9-ზე, ეს იქნება 108 და 108 გავამრავლოთ 6-ზე, 6 ცალია, გამოდის 648. და მერე 36 არის მწვანე, რადგან ხო 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 და გამოდის 216. 36 გავამრავლოთ 6-ზე, გამოდის 216. ეს იყო ამოცანა ნომერი 20, ნომერი 20. აი ეს იყო ჩვენი სკოლაში, კლასში გასაკეთებელი ამოცანების სერია. და ახლა ჩვენ შეგვიძლია უკვე გადავიდეთ იმ ამოცანებზე, რომელიც არის გასაკეთებელი სახლში, და ამას ვნახავ ჩვენ უკვე შემდეგ ვიდეოში. მე გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომ და დიდი მადლობა ყურადღებისთვის.